ამ ბოლო დროს მომეწონა ძალიან ბევრი ვიცინი ჰენგოვერზე, ორივეზე. ძალიან ბევრი. და კოინის ფილმები მომწონს. ბორატი მომწონს ძალიან. დიქტატო, ნუ ძალიან მომწონს რა, ყველა ფილმი მომწონს მომწონს. დანარჩენი, რა ვიცი, ბევრი კომედიური ჟანრის კერის ფილმები ადრე მომწონდა ძალიან უფრო რა. მაგრამ ისე ეხლა სიმართლეებით რა, ალბათ მაინც ბორატს ვიტყოდი პირველ რიგში.